ორმოცდაათი მანდატიდან ყველგან ერთმანეთს ნაციონალები და ოცნებას შეერკინებიან. 34 ოქტომბერს გარდა ცეზარ ჩოჩელის, სიმონ ოზაძის, რომელიც ბრეწოლებიდანა, თეიმურაზ გაფრინდაშვილის, რომელიც თავისუფალ დემოკრატებს წარმოადგენს, სალომე ზურაბიშვილის და დამოუკიდებელი კიდევ ერთი კანდიდატის, რკინიგზის ყოფილი შეფის აკაკი ჩხაიძისა. მაშასე გადამწყვეტი მეორე ტური ცეზარ ჩოჩელი გვერდება საგურამო და პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო ცეზარ, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაინტერესებს, რა მოლოდინით გადიხართ 34 ოქტომბერს არჩევნების მეორე ტურზე, გადამწყვეტი ბრძოლა პარლამენტისთვის. მოგესალმებით ქალბატონებიდან, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. არჩევნებზე გავდივართ ამაღლებული განწყობით და გამარჯვების იმედით. Კითხვა, რომელიც მინდა რომ დაგისვათ, შემდეგში მდგომარეობს ბატონო ცეზარ, როდესაც კეთდება ამ დღეებში განცხადებები, რომ ყველამ ერთად ხმა უნდა მისცეს ხელისუფლების საკონსტიტუციო უმრავლესობის წინააღმდეგ. ხელისუფლების გუნდი ამას იღებს როგორც მოწოდებას, რომ ხარი დაუჭიროს ამომრჩეველმა ნაციონალურ მოძრაობას. Თქვენს თავს საიდგან იხილავთ უფრო? აი, დაუშვათ რომ მოხდეთ, რომ გაიმარჯოთ თქვენ 34 ოქტომბერს. Საით იქნებით თქვენი პოზიციებით, ოცნებისკენ თუ ნაციონალური მოძრაობისკენ? ქალბატონო ინგა, მაჟორიტარი დეპუტატი აუცილებლად უნდა თანამშრომლობდეს ძალიან აქტიურად ხელისუფლებასთან. ჩვენი მოვალეობა არის ჩვენს რაიონებზე მაქსიმალური ყურადღების მიქცევა და ხელისუფლებასთან მჭიდრო თანამშრომლობის გარეშე ეს ფაქტიურად წარმოუდგენელია. ასე რომ მე ვთვლი, რომ ნებისმიერი მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც დაპირდა მოსახლეობას კონკრეტული საკითხების მოგვარებას, აუცილებლად უნდა ითანამშრომლოს ხელისუფლებას. Ანუ უფრო უნდა ვიგულისხმოთ, რომ თქვენ იქნებით პლუს ერთი მანდატი ქართული ოცნებისთვის. მე ესე გავიგე ხა. თქვენი პასუხი, ბატონო ცეზარ? მე არ ვიცი არც პლუსი და არც მინუსი. მე ერთი ვიცი, რომ ხელისუფლებასთან მომიწევს ძალიან აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ მოვაგვარო ცხეთაში არსებული ის პრობლემები, რომლებიც ბოლო რამდენიმე წელია მოუგვარებელი დარჩა. ხელისუფლებასთან როგორც ჩანს, როგორც გამოიყურება ეს სიტუაცია, მეტნაკლებად დალაგებული გაქვთ. ასია ეს თუ არა? არ დამეთანხმებით, იმიტომ რომ მერე კი გამოასწორა ბიძინა ივანიშვილმა, როცა მას ცეზარ ჩოჩელის და დიმიტრი ხუნდაძის, თქვენი კონკურენტის შესახებ მეორედ მოუწია საუბარი, მაგრამ არ მგონია რომ შემთხვევითი ყოფილიყო მისი მხრიდან ასეთი კეთილგანწყობით თქვენზე საუბარი, ან თქვენი ეს ცნობილი შეხვედრები გიორგი კვირიკაშვილთან. ანუ ხელისუფლებისგან გაქვთ კარდბლანში? მე ვერ დაგეთანხმებით ქალბატონო ინგა თქვენ შეხედულებებში, გამომდინარე იქიდან რა პერიოდიც გავიარე მე 2013 წლიდან დღემდე. თქვენ გახსოვთ ალბათ ცნობილი პროცესები ჩემს წინააღმდეგ მიმართული, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ როგორც კი პრემიერმა გაახმაურა და თქვა, რომ ბიზნესი იქნებოდა თავისუფალი, იმის დამიუხედავად, რომ ჩვენ წინააღმდეგ იყო აღძრული რამოდენიმე სისხლის სამართლის საქმე, ჩვენ პირველები ვიყავით, ვინც ქართულ მრეწველობაში განვახორციელეთ საკმაოდ მსხვილი ინვესტიციები. მე მინდა გითხრათ, რომ იმის დამიუხედავად, რომ დღეგამოშვებით მიწევდა სასამართლოებზე სიარული, ჩვენ ვაგრძელებდით წარმოების განვითარებას და მშენებლობას და ადამიანების დასაქმებას. ჩვენ ამ ხნის განმავლობაში მოახერხეთ ორი წარმოების დასრულება და ერთი წარმოება სხვათაშორის რამდენიმე დღეში უკვე მოხდება მისი პრეზენტაცია. ერთი გლობალური პროექტი, რომელიც კომუნისტური წყობის შემდეგ საქართველოში ამ მასშტაბის არაშენებულა, სენაკში მიმდინარეობს მშენებლობა. ისე რომ ანალოგიურად, როდესაც დაინიშნა არჩევნები და ითქვა, რომ ეს იქნებოდა თავისუფალი არჩევნები და იმ მდგომარეობიდან გამომდინარე რა მდგომარეობაც იყო ჩვენს რაიონში, აქედან გამომდინარე მივიღე გადაწყვეტილება, რომ მიმეღო არჩევნებში მონაწილეობა. რაც შეეხება მუდმივად აპელირებას იმას, რომ თურმე მე კვირიკაშვილს რატო შევხვდი ბატონ პრემიერს, მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში იმ მასშტაბის პროექტი ჯერ არ განხორციელებულა, რაც ჩვენ დავიწყეთ სენაკში, და როგორ გონიათ, არ გვეკუთვნოდა, რომ თუნდაც პრემიერს რამოდენიმეჯერ შეხვდები. ეს უბრალოდ არის დემაგოგია, რასაც ავრცელებენ.
რომ არ უნდა შედგეს ასეთი შეხვედრა, უფრო მეცაც გეტყვით ეხა პირდაპირ ეთერში, მე ყოველთვის ვარ ბიზნესის მხარეს, იმიტომ რომ ესაა ქვეყანა, რომელსაც სამუშაო ადგილების პრობლემა აქვს, სიღარიბის და დაუსაქმებლობის პრობლემა აქვს და ამიტომ ჩემს კითხვაში ცუდი არაფერი არ ჩამიდია, იმიტომ რომ რასაკვირველია ყველაფერი უნდა გააკეთოს მსხვილმაც და წვრილმა ბიზნესმაც, რომ მაქსიმალურად იმუშაოს და მოუტანოს სარგებელი საკუთარ ბიზნესს. მე უბრალოდ გაგეცით პასუხი კითხვაზე, რომ იყო შეთანხმებული თუ არა, ეს არავისთან შეთანხმებული არ ყოფილა, ეს იყო უბრალოდ ნდობა, რომ მეგონა რომ მართლა არ მოხდებოდა ჩარევა, მაგრამ ნუ რაოდენ სამწუხაროდაც არ უნდა იყოს, ხდება მასიურად. Ანუ დღეს არჩევნებში ერევა ხელისუფლება და ცდილობს რომ გაგიხალბონ თქვენ არჩევნები, ბატონო ცეზარ. მე ამას არ ვამბობ, მე ვამბობ რომ ადგილობრივი ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს რომ შეავიწროოს ჩვენი მომხრეები, პროცესებში ჩართულია პოლიციის წარმომადგენლები, იმასაც კი აღიარებდებიან, რომ რამოდენიმე ჩვენს კომპანიაში მივიდნენ და ჩვენი თანამშრომლების სახელობით ისევი მოითხოვეს თავიანთი საცხოვრებელი ადგილიდან. ეს მე არ ვფიქრობ, რომ ნორმალური პროცესია, მაგრამ ყველაზე მეტად რამაც გული დამწყვიტა არის, როდესაც პედაგოგებზე ახდენენ გავლენას იმ ადამიანებზე, ვისაც ჩვენ ვანდობთ ჩვენი შვილების აღზრდას და მათ სწორ გზაზე დაყენებას, ამ ადამიანებს ჩაშიჩინებენ თუ ვინ უნდა აირჩიონ ამ კონკრეტულად ჩვენს რაიონში. მე მინდა უთხრა ჩვენს ოპონენტებს, რომ ადამიანებს თუ ჩვენს ამ ფონზე გააქვთ მოგები, ანუ თქვენაზეც საუბრობთ, ამ ფონზე თქო გააქვთ მოგები სიმე? მე დარწმუნებული ვარ, მე დარწმუნებული ვარ ჩვენს გამარჯვებაში და ეს არ იქნება პატარა სხვაობით. ბატონო ცეზარ, აი წეღან ჩვენ საუბრობდით ბიზნესის და ხელისუფლების ურთიერთობაზე, როდესაც მე დავსვიდა უშუალოდ კითხვა იგივე კვირიკაშვილთან ცნობილი შეხვედრათქო. თქვენგან მინდა ასეთი პასუხი, აი 4 წელი იყო ქართული ოცნება ქვეყნის სათავეში, მანამდე იყო 9 წელი ნაციონალური მოძრაობა. თქვენი ყავით ცნობილი ბიზნესმენი ამ ქვეყანაში. შეგიძლიათ დღეს მითხრათ, რას ხვაობა ნაციონალური მოძრაობის რეალობაში მსხვილი ბიზნესის კეთებასა და ოცნების შემთხვევაში მსხვილი ბიზნესის კეთებას შორის? მე ვფიქრობ, რომ დღეს ბიზნესი გაცილებით თავისუფალია და გარდა ამისა არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ბიზნესის ხელშეწყობისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიური წინსვლისთვის. ესენია: აწარმოეს საქართველოში სტარტაპის პროგრამები, არის სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამები, რომელიც მიმართულია ბიზნესის კუთხით. ამას ამბობ თქვენ წინა წლებში სერიოზული განვითარების ჩვენზე ქალბატონო ინგა ზეწოლა არც გუშინ და გუში წინ დაწყებულა, არც ამ ხელისუფლების დროს და არც წინა ხელისუფლების დროს. ჩვენ ბიზნესი დაიწყეთ 91 წლიდან და 92 წლიდან მუდმივად მოდივართ ცნეხის ქვეშ, მუდმივად გვიკეტავენ ქარხნებს, მერე ისევ ხსნით, მერე გვიკეტავენ, მერე ვაშენებთ, მერე გვინგრევენ, მერე ახლიდან ვიწყებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელი არც ერთ დროს ჩვენ არ ჩამოგვიშვია. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მძიმე დრო გვაქვს გამოვლილი, 94 90 17 99-ში მივიდნენ იქამდე, რომ სანამ ბოლომდე არ გაგვიკოტრეს კომპანია, თავი არ დაგვანებეს, მაგრამ მაინც დავიწყეთ ახლიდან. 2007-ში ქონდა პრობლემები ქონდა, 2012-13 წლებში გახსოვთ, რომ დაყადაღებული იყო ყველაფერი, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც დავიწყეთ ახალი ინვესტიციების განხორციელება. ისე რომ ჩვენ იმისდან მიუხედავად ხელისუფლება როგორ გვექცეოდა და რა დამოკიდებულება ქონდა ჩვენს მიმართ, ჩვენ მუდმივად ვიყავით განახლების და ახალი წარმოებების განვითარების გზაზე დამდგარნი. დღესაც ასე ვაგრძელებთ. ეს ბატონო ცეზარ, გავიგე რომ ხელისუფლებასთან თანამშრომლობაზე უკვე ილაპარაკეთ, რომ თუ თქვენ შეხვალთ პარლამენტში როგორც მაჟორიტარ წარმოგიდგენიათ, რომ ხელისუფლებასთან უნდა ქონდეთ აქტიური თანამშრომლობა, მაგრამ უმრავლესობაში თუ მოიაზრებთ თქვენს თავს?
Umravlesobas tan dakavshirebit, jer am sagitqtan dakavshirebit simartle gitkhat ar mipikria, jer sakmaut didi brzola gvaqs cin gasavleli ramodenime dreshi, amis garda gvaqs chven sakmaut seriozuli proektebi chvens regiontan dakavshirebit da jer pirvel rikshi fikrob im proektebze, im momaval samokmedo gegmebze, romelits maqs gasakhortselebeli parlamentshi shesli shesli. Madloba didi rom iqavi chventan ertat sainteres Sua că de vreți să-l vii trăim. Cezar Ciocelli, Salome Zurabishvili, romesat să arda uchena concurente. Cartul ma uțne bândășe. Să vă mișat cu el avara udopsta. Analizi să se tiarom. Uțne bis candidat iar el urat magra mai în oficial urat dararis. Cezar Ciocelli, Simon Nozadze, Batoni Gaprindashvili, Temur Gaprindashvili, Aka Kichaidze, da Salome Zurabishvili. Amat garda Kavela. Adgilze, Tava, Omi, Național, Mozraobasa, da, Helisupleba, Shoris. Vatno Cezar, me matmobas gada gihtit, Romihavi, Chuenist, Omaric, Armate, Bebsgisurub, Nahot, Rogor, Dasul, Debat, Quentis, Odstati, Octombris, Arceunebis, Brzola. Este cu Cezar Ciocelli, mi-am tunat, Dava, Sulogada, Cemat, Ingele, Cuitzadze, Vahosanayam, Tavari, Tevebit, Roaze, Tenino, Jijila, Shuli, Shabat, Cuida, Sukwe, Diana, Trapaidze, Cuida, Arceunebie, Rogor, Sukwe, Octombrie, გაიმართება გადამწყვეტი brzola sa constituție umbrau le sobistui. Și uchte bitet mai înscurșeamăți.